მოგესალმებით, მიგესალმები მაყურებლებს. დღევანდელი ჩვენი განხილვის საკითხი არის უკრაინაში მიმდინარე მოვლენები და კონკრეტულად კი 6 ამ შემთხვევაში ივნის უკრაინის სამხრეთ ტერიტორიაზე განვითარებული მოვლენები, რომელიც უკავშირდება რუსეთის ოკუპირებული ძალების მიერ ნოვაკახოვკაში ჰიდროელექტრო სადგურის აფეთქების საკითხს. Ну, амасан дакавширებით, ну, არის ასევე საუბარი, როგორც უკრაინის მხრიდან, ასევე რუსეთის მხრიდან, რომ მოხდა უშუალოდ ერთი მხარის თუ მეორე მხარის მიერ განადგურებული აფეთქება, თუმცა დასრული ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის, რადგანაც როგორც ამერიკული მხარე, ну, ასევე სხვა სახელმწიფოები ჯერჯერობით ელოდებიან იმ პროცესს, თუ მოხდება თუ არა ჩატარება საერთაშორისო კომისიის მიერ კვლევის და მე რა თქმა უნდა ცალკე მეორე საკითხი არის თუ რა დადგინდება კომისიის მიერ. უშუალოდ რაც შეეხება აღნიშნულ ჰიდროელექტრო სადგურს კახუკის, რომელიც მდებარეობს უშუალოდ ხერსონის რეგიონში, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაგებობა, რომელიც ამარაგებდა როგორც ცალკე ერთის მხრივ ყირიმის ნახევარკუნძულის მოსახლეობას წყლით, ასევე ზაპოროჟიეს ელექტრო ატომური ელექტრო სადგურს წყლით და მის გაგრილების სისტემების ხდებოდა უზრუნველყოფა აღნიშნული ჰიდროელექტრო სადგურის წყლის რეზერვუარებით. Рамат შეიძლება გამოიწვიოს, რა თქმა უნდა, დაზიანება და ამ წყობიდან გამოსვლა ატომური ჰიდროელექტრო სადგურის და შედეგად ჩვენ მივიღებთ რადიაციის გაჟნვას. Თუმცა საერთაშორისო ატომური ცენტრის მიერ გაკეთებული განცხადების მიხედვით, ჯერჯერობით ამის საფრთხე არ არის, რადგანაც ზაპოროჟიეს ატომური სადგურს გააჩნია ალტერნატიული მომარაგების საშუალებები, თუმცა აქაც თავისთავად შეიძლება შეიქმნას გარკვეული გაუმართლობები, რამაც თავისთავად შეიძლება შეაფერხოს ატომური ელექტროსადგურის მუშაობა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ იმას, თუ რა მნიშვნელობა აქვს, ანუ ასევე აღნიშნულ ელექტრო ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას თუნდაც ჰეს, პირველი ეს შეიძლება იყოს უშუალოდ როგორც მომარაგების საკითხი წყლით მიმდებარე ანუ რეგიონების, ანუ ასევე როგორც ვთქვით სოფლის მიმართულებით და შეიძლება შეიქმნას ანუ გარკვეული სასურსათო მათ შორის კრიზისი, ანუ რადგანაც ვერ მოხდება მარცვლეულის უშუალოდ მოწყვა, და ესეც კიდევ ერთ-ერთი შეიძლება ვთქვას ის მოსალოდნელი საფრთხე არის, რის წინაშეც შეიძლება დადგეს არა მარტო უკრაინის მოსახლეობა, არამედ რა თქმა უნდა დანარჩენი თქვა მსოფლიოც, რადგანაც უკრაინის მარცვლეულით ერთ-ერთი საკმაოდ მომარაგების შეიძლება ვთქვას ცენტრი დანარჩენი მსოფლიოსი. ასევე რა რისკები შეიძლება გამოიწვიოს, ამაზე რო ვისაუბროთ, ანუ აღნიშნულმა ფაქტმა, ანუ აქ შეიძლება ჩვენ ხაზი გავუსვათ იმას, რომ ის დიდი ნაკადი წყლის, რომელიც საკმაოდ სწრაფად მოძრაობს, მას შეუძლია იმ გარკვეული არეალის, რომელზეც ახლა ის მიედინება, მოიხსენებათ, რომ დნიპრის მდინარის ორივე სანაპიროზე არიან განლაგებული იყვნენ სამხედროები, ერთ მხარეს უკრაინის და მეორე მხარეს რუსეთის უშუალოდ, შემცადაც მათ ჰქონდათ დანაღმული მდინარის სანაპირო ხაზი, შემცადაც აქ იყო როგორც ტანკსაწინააღმდეგო, ასევე ქვეითსაწინააღმდეგო ნაღმები, რომლებიც შეიძლება უშუალოდ აღმოჩნდეს შავი ზღვის აკვატორიაში. რაც შეეხება ტანკსაწინააღმდეგო ნაღმებს, ისინი უფრო ძიმე არის და შემცადაც მათ გააჩნიათ მეტალის კორპუსი, აქედან გამომდინარე მათ დიდ ტერიტორიაზე გადანაცვლების
Цими экологиур, когда срабатывали, вот как камуицуис, да раз зицуис, кое три сатуис, на огнушили пакти, робот с мимдибаре, территории стуис, к Украине, а себе шаузуис, на акватории стуис, на урадганец, могу сказать, батром шаузуис, на акватории еще хачай дине, басак мал, тим дидимотсвобис, ткнарицкали, та им адгзы садат хтеба чадинеба агнишвили цгалис мохтеба ушуалуд экосистемис дазианеба радганац рогурц теузебис амаудрулот цканцинареебис ромлебиц цзитадад амшетховаши ариан умитесад марилиани цгалит спирубебши Цацхобен. Чем садат, ну, из карго рамденем килонтс радиуси, шейле ваман сакмаут экологиурат тазианус шаусхуис измин дебарем ариали садц махтоба чадинеба агнушмил цклис. Тавари, хла хазуру гаусу чон имаз ту рату шейле ба тква адгайке тебина эйс пакте тан вайпет кебина руксец, чем шейле тквад из контроля сакетхром, уже прямдениме твояри сакмаут, но активно динеров саубари мазером Украина, апиребда казахстан концерте вазе. Дальше мы сидят концерте, висну эти мартуле бай икне буда, но кахукис анишумле хидроэлектор садгурис саманкану кза ромлис апеткебат этроба урусетима чатвалес. Икне буда, но эти аутсилы глуба, рата шея черебинят Украины любит концертева, там мать шоурис, ну, кардамиса им из гаргул, как ариали, ромозец, ну, эхла арис. Всяк маут, шея любит, как диди, моцулобис, ну, цкали, да, трейсатис, отхмут, да, сахлебам, ден, арис, кем, татворили суда на цулобрю, шим седаться, ну, эс, таусад, ну, апетхепс, Украина с матчурис, шерегули, цели, бисю, мокмеде, бистану, амови, трус, тучуни, собрат, концерт, улази, таустава, да, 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 эс, сакамаут, нам шот, ше апетхепс, контроль, мартули, бит, Украина с концерт, уласац. Тавар, эпицентр, я мчим, хуаши, абатрук, сети, сусикне, иго, карпул, троис, могеба, тунца, эс, ну, а, унишне, трома, когда эс, арис, трои, бити, молене, радганец, цклис, როგორც ვთქვათ დაშრობას ნუ ასევე მდინარე მდივარე არეალის გამოყენებას როგორც საბრძოლო მიმართულებით შეიძლება დაჭირდეს ერთი თვე ან თვენახევარი უკვე ამ დროის გასვლის შემდეგ თავისთავად ანუ საბრძოლო მოქმედებები არსებულ ტერიტორიებზე რა თქმა უნდა გაგრძელდება ამავე დროს ჩვენ უნდა აღვნიშნოთ ისიც რომ იყო საუბარი იმაზე თუ რა შედეგი თქვათ самую вам пакт мы ушел от руси как сам ходрой бизнес да да удастся рубль кто информации ты раз сам тут сказал обиден чили бы косом арик саубари мазе ушел от ну этот ну асе ули пока на тахой строс мухта канат груба миси ушел руси бедкоем прое бис мир Радганец, мать царит соднен, ту, рамухта, дальше мы посадим цена царя, ну, карты хелебули. Арис саубари мазру, ту русит мы изгала, кетем ашин, из тауста вот, карты хелебули, тауст мы обзолюс. Маграм, да, он еще рома, перекит, столдец роман русы, ты сказали суплева, амас, ну, арит ода, тауст мы обзолюс, та сам подробь, садганец, другая птилибина, дико сашивай брат, кмон, да, вот информации из гажонуис, там в актинга он динаре, мат, шели бы, посмотрим, пидабир, тауи аридис, информации из гажонуас. Иги, из того ретроспектива, шел добрундит, шели, мол, не гаухсен, тата с трас, он мудзита,
ერთ წელს, როდესაც სწორედ ზაპოროჟიეს ჰიდროელექტრო სადგურის მოხდა განადგურება საბჭოთა ხელისუფლების მიერ, რა დროსაც არ იქნა გაფრთხილებული იმ დროისათვის უკრაინის ადგილობრივი მოსახლეობა, ანუ არც საბჭოთა ჯარი იყო გაფრთხილებული ამასთან დაკავშირებით და აღნიშნულ ფაქტს, რა თქმა უნდა, მოყვა საკმაოდ მნიშვნელოვანი მსხვერპლი, როგორც გერმანელი ჯარისკაცების, ასევე საბჭოთა კავშირის და, რა თქმა უნდა, მოსახლეობისა. Ну, а мана карпову дрис гамалбоши ман машинац шеачира германиис шетевити потенциали. Ну, сейчас мы садат ту чен дауквидебит айм кэтнац моуленებს, ну, русети ყოველთვის შეიძლება თქვა, რომ ანუ მზად იყო გაეწირა როგორც თავისი ჯარისკაცები, ასევე მოსახლეობა, ოღონდ მას გარკვეული საკუთარი სამხედრო თუ პოლიტიკური ინტერესები მიიღწია. Причем, соответственно, ну, трейсатис, ну, русетис, как контроли, мокмедеба, чем шевле, шевопасы, то, рогурц, экологии ури, а се гуманитарули, да, экономику ури, это так, маут, нишну, вон, как классу мауленет, агнишну, в регионе ши, радганец, и добро, как, украинец, хелю суплебас, нам буду агнишнули, ფაქტი, ანუ არანაირ დარაცხობდა, რადგანაც, თქო, ეს, როგორც ვთქვი, მის მოსახლეობისთვის და მოქალაქეებისთვის არანაირ დარაცხობებიანი, არც თქო, მისთვის, როგორც სამხედრო შეიძლება ვთქვა, სტრატეგიული მიმართულებითაც. ძირითადად, თქო, ამით უფრო იყო დაინტერესებული რუსული მხარე და შემდეგაც ფაქტი არის ღია, რომ მოხდა, ანუ აფეთქება და რომელიც თავდაპირველად რუსულმა მხარემ უარყო და ანუ აღნიშნა, რომ ამ გარკვეული დროის განმავლობაში იმ აფეთქების შედეგად, რაც ხორციელდებოდა მიმდებარე ტერიტორიებში, მოხდა თითქოს და კაშკლის დაზიანება, თუმცა მე ეს განცხადებაც უარყვეს და აღნიშნეს, რომ თითქოს და თქვა ეს დივერსიული ქმედება განახორციელეს უკრაინელებმა. Чем еще видели, я радком да, из мы могли это, асе, еще один мы догоним хило, то есть нам конкретно ну пакти, сордат, сром упро метод отчоп да, усет трейсатуис, да из цолис могу бисти с нуарис, таудис не бисмир, чели бы это с, погод сам ходу данашаузе, ну асеве не би смерть меди базе, рата мой пос карковли сам ходру упирате соба. Сродец, чем ше вуле, ну, пида пере, патрона, а унишно трома, ну, исарис, омис, ну, этити, дана шаули, раз, кат, мохта, кому-то шем тхуваши, та, а унишно ли фактеби, омис дана шаули са, ромас из чадис, в Русете, Украине, стейту резен, вара эрти гокс, ну, сам тхуарод, та, амас, рад, кмауда, да, с улицы сам скоро чечу любит на Аракс. Гибот, ну, мало бы сайтов скидки, то есть, ако я чаще был явно, что там прогурцки мохта, ну, явно, что ли, пакты, украинец, ну, президент Маганац Хадаром, ну, исхо, пусть весь мир, гахурцы, легульты, русские, ну, акты, тумца, ჯერჯერობით, თქო, რა თქმა უნდა, წამყვანი სახელმწიფოების ლიდერები ოფიციალურად თავს იკავებენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოვლენები მოხდა, რადგანაც უნდა მოხდეს გამოკვლევა ამ ყველაფრისა. როგორც აღნიშნეთ, ასევე თურქეთის პრეზიდენტი გამოვიდა ინიციატივით, რომ შეიქმნას საერთაშორისო კომისია, რომელიც რომელიც უნდა გამოიკვლიოს ეს და დადგინდეს რეალური მიზეზი ამ ყველაფრის. Როგორც მე აღნიშნე, კონკრეტულ შემთხვევაში, თქო, ეს უფრო მეტად ანუ აწყობდა რუსეთს, ვიდრე, რა თქმა უნდა, უკრაინას და თავისუფლად უკრაინა არ მოუწყობდა თავის მოქალაქეებს, ანუ ესეც როგორც მოტევილ, ასევე ეკოლოგიურ კატასტროფას. Რაც შეეხება, თქო, ტერორისტულ ქმედებას, ანუ საკთან დაკავშირებით, ჩვენ, რა თქმა უნდა, გვჭირდება უფრო, თქო, მეტი ინფორმაცია
რადგანაც ჯერჯერობით არის გარკვეული საკითხები, რომელიც საჭიროებს უფრო მეტ სიცხადეს იმისათვის, რომ ჩვენ მივიცეთ გარკვეული ამ შემთხვევაში კონკრეტული შეფასება აღნიშნულ საკითხს. ავტომატურად, რა თქმა უნდა, ჩდება არაერთი დამატებით კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ ერთ მხარეს ან მეორეს რამდენად აწყობდა ეს ყოველივე. ამავდროულად გავრცელდა გარკვეული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა ვითარება იყო წინა დღეებში აღნიშნულ ტერიტორიაზე და სწორედ ეს ექვსი რიცხვში, ანუ დილით განვითარებული მოვლენები არის, თუმცა კონკრეტულად ვთქვათ, იქ ახლა ზუსტი დადგენა თუ ვის მიერ მოხდა ეს ყველაფერი ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, თუმცა ვიმედოვნებ, რომ რა თქმა უნდა დადგება გარკვეული სიცხადე აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და შეიძლება ითქვას, რომ დადგინდება ზუსტი თქვათ კონკრეტული მიზეზი, თუ რეალურად რა მოხდა და ვის მიერ იქნა აღნიშნული ქმედება ჩადენილი. საერთო ჯამში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორც საერთაშორისო საზოგადოების მიერ, ასევე გაეროს გენომდივნის განცხადებით, თუ წამყვანი სახელმწიფოების განცხადებით, რა თქმა უნდა, აღნიშნულ ფაქტს ყველა გმობს და სწორედ ხაზს უსვამენი ომის იმ მძიმე შედეგებს, რაც მოუსდევს მასთან და რასაც ჩვენ ყოველდღურად ვხედავთ უკრაინის ტერიტორიაზე სამწუხაროდ. თუმცა საბოლოო ჯამში მე ჯერად დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ მძიმე რთული დროის მიუხედავად უკრაინელი ერი და უკრაინის დღევანდელი ხელისუფლება შეძლებს იმას, რომ უკუ აქციოს მტერი, თუმცა აქვე ერთს გაუსვამთ ხაზს იმას, რომ რა თქმა უნდა, სრული ახლა ამ შემთხვევაში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იქნება და გარკვეულწილადაც შეიძლება მოუგწიოს უკრაინას აღონ დროებით დათმობა გარკვეული ტერიტორიების მშვიდობის სანაცვლოდ, რაც უკვე, რა თქმა უნდა, არის დამოკიდებული უკრაინის ხელისუფლებაზე, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ისინი. თუმცა თუ ჩვენ გამოვიხილავთ დღევანდელ არსებულ სიტუაციას, ვთქვათ, გარკვეული ტერიტორიული ამ შემთხვევაში ონ დროებით დათმობის გარეშე რთული იქნება სამარი მოქმედებების შეწყვეტა. მაგრამ დღევანდელი უკრაინის ხელისუფლების განცხადებებით, ისინი მანამ სანამ უკრაინის მთელი ტერიტორიიდან არ გააძევებენ რუს ჯარისკაცებს, მანამდე გააგრძელებენ ბრძოლას, აკეთებენ ესეთ განცხადებებს. თუმცა ევროპელი ლიდერები მას მოუწოდებენ, რომ ის ჩაერთოს მოლაპარაკებებში და მოლაპარაკების შედეგადაც ხაზს უსვამენ, ზოგადად ევროპელი ლიდერებიც, რომ უკრაინას მოუწევს გარკვეულწილად თავისი ტერიტორიების დროებით დათმობა და მან უკვე შემდგომ უნდა გააგრძელოს დიპლომატიის და მოლაპარაკების საშუალებით დეოკუპაციის პროცესი, რაც შეიძლება ითქვას ძალიან მნიშვნელოვანი არის და თქვათ ამ კონკრეტულ საკითხს შეიძლება უკრაინა სამწუხაროდ ვერ გაექცეს, რადგანაც თუ ჩვენ სამომავლო ქმედებებს დავაკვირდებით, უკრაინასაც საკმაოდ თქვათ ბრძოლის წარმოება უჭირს და ამავდროულადაც რა თქმა უნდა მეორე მხარეს რუსეთსაც, ხო? თუმცა დღეს დღევანდელი გადმოსახედიდან აღნიშნული სურათი შეიძლება ითქვას, რომ ესე იკვეთება. მაგრამ მომდევნო თვეებში, თუ როგორ განვითარდება სამხედრო მოქმედებები, თქვათ ამის კონკრეტული პირდაპირ ანალიზი ცოტა რთული არის, რადგანაც ჩვენ წინაც არ ვიცით, თუ რა სამხედრო კიდევ დამატებით ძალებს ჩართავს სამხედრო მოქმედებაში რუსეთი და მათ შორის, რა თქმა უნდა, ასევე უკრაინის შეიარაღებული ძალები. შემდეგაც დღევანდელი მოცემულობით იკვეთება ეს აღნიშნული კონკრეტული რაკურსი, მაგრამ რამდენიმე თვის შემდგომ შეიძლება უკვე ითქვას სრულიად ახალი ვითარება შეიქმნას კონკრეტული ომის მიმდინარეობის ფონზე. დღეისათვის კი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
სამწყარო ნამდვილად მოვლენა მოხდა, რომელიც მნიშვნელოვნად ვთქვათ, ეკოლოგიურ კატასტროფას ქმნის როგორც უკრაინის ტერიტორიისთვის, ასევე შავი ზღვის აკვატორიისთვის და მათ შორის ვთქვათ, ანუ ეს საფრთხეების გარკვეულწოდებული გადმოდინება ნელა ხდება შავი ზღვის აკვატორიის სახელმწიფოების მიმართულებიდან, ერთ-ერთი ეპიცენტრი მათ შორის არის საქართველო. Შემიცედაც ჩვენ დღეს და ჩვენი ხელისუფლება უნდა იყოს მაქსიმალურად ორიენტირებული იქნება რომ მოუწოდოს საერთაშორისო საზოგადოებას მეტი მხარდამჭერისკენ უკრაინისათვის და ამოდულოდ ჩაერთოს მაქსიმალურად ამ თქვათ სამშვიდობო პროცესის უფრო აქტიურ ფაზაში დაძრისკენ რათა მოხდეს ჩართულობა და მოლაპარაკების გზით მიმდინარე სამხედრო კონფლიქტის გადაჭრა სხვა ჯეჯობით ვთქვათ ანუ ალტერნატივა როგორც ანუ აღნიშნეთ საკმაოდ რთული არის დღევანდელი გადმოსახედიდან რადგანაც არც ერთი ვთქვათ მხარე დანებებას თავისუფლად ანუ არ აპირებს შემდეგ ვთქვათ თუ რამდენად გრძელვადიანი შეიძლება იყოს ეს ომი რთული ამაზე საუბარი ამავდროულად ამ ომის მიმდინარეობის პროცესში იყო არ არაერთი ფაქტი ამოდულოდ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის მასშტაბის დაზიანების. ხო და ასევე გვახსოვს ფაქტები, სადაც ასევე ჩამოვარდა რამდენიმე ბომბი. ანუ ასევე არის საუბარი უშუალოდ სხვადასხვა სტრატეგიული თქო ობიექტის დაზიანებაზე და კონკრეტულ შემთხვევაში ასევე სტრატეგიულ სამოქალაქო ობიექტების დაზიანებაზე, რომელიც შეიძლება მოხდეს უკვე მომდევნო თვეების განმავლობაში და რამაც შეიძლება უფრო შეიძლება თქოს უფრო მეტი ეკოლოგიური როგორც ზიანი გამოიწვიოს, ასევე მოსახლეობის მხრივაც საკმაოდ შეიძლება მნიშვნელოვანი თქო მსხვერპლიც მოყვეს მას ამავე დროს. შემიცედაც აუცილებელი არის აღნიშნული თქო ომის დროული შეიძლება ითქვას დამთავრება, რაშიც უდესი წვლილი აქვთ როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებს, ასევე რეგიონულ ორგანიზაციებს, გლობალურ მოთამაშეებს და კონკრეტულ შემთხვევაში აქაც მნიშვნელოვანი ხაზი გაიცვას როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, ჩინეთის და ასევე ევროკავშირის ფაქტორს ამ ომის გადაჭრაში და მნიშვნელოვანია თუ რა პოზიციას დაეკავებს საბოლოო ჯამში ჩინეთი. რადგანაც დღეისათვის მას როგორც ერთ-ერთი შეიძლება თქოს პირდაპირ სტრატეგიული მოკავშირეც რუსეთისა შეუძლია ამ კონფლიქტის გადაჭრის მიმართულებით მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს. სწორედაც ჩვენ მოლოდინის რეჟიმში ვართ თუ როგორი იქნება გლობალური ძალების ამ შემთხვევაში ურთიერთდამოკიდებლება და როგორ შეთანხმებიან ისინი რუსეთთან უკრაინის ომთან დაკავშირებით. ხოლო როგორც აღნიშნე ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკაც რა თქმა უნდა იყოს სამშობლობაზე ორიენტირებული საერთაშორისო საზოგადოებასთან, რათა უფრო დაჩქარდეს ეს აღნიშნული პროცესი და ჩვენც გარკული ჩვენი რა თქმა უნდა როლი და წვლილი გვაქვს აღნიშნულ ომში და შემდეგაც უნდა ჩვენი სამშობლო პოლიტიკის მიმართულებით უნდა მოხდეს უფრო მეტი მოქმედი ნაბიჯების გადადგმა და რეაგირება. როგორც ცალკე საქართველოს სამხრეთიდან სწორედ ის კიდევ მომდინარე რომ აღნიშნული ფაქტი რაც მოხდა კახოკის ჰეისის მიმართულებით ეს არ არის მარტო ერთ-ერთი მიზეზი იმისა თუ რომ უნდა ჩაერთოს რა თქმა უნდა ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება შეიძლება ვთქვი იყოს ჩვენ დავდგეთ კიდევ უფრო დიდი საფრთხეების წინაშე როგორც სახელმწიფო და რა თქმა უნდა ჯპილში დაუკვირდებიათ უკრაინა და უკვე შემდგომ მოხდება მის გადმოდინება უკვე საქართველოსაც და აქედან გამომდინარე თქო პრემიციული ზონების მიღება არის აუცილებელი ზუსტად იმ ნაბიჯების გადადგმა რაც საქართველოს ხელისუფლებას ევალება კონსტიტუციით თავისი როგორც ქვეყნიდან მოქალაქეების წინაშე ამ შემთხვევაში აუცილებელი არის საკმაოდ მეტი ნაბიჯების გადადგმა და ვაბოთ ვიტყოდი იმასაც რომ დღეს ანუ არ არის იმის დრო თუ მოდი ასე ვთქვი პირდაპირ რამდენად არის ეგ ვთქვათ
ნაწყენი დღევანდელი ხელისუფლება უკრაინის ხელისუფლებაზე თუ არა. Რადგანაც კი ბატონო გვესმის, რომ გაარკვეული მმართველები საქართველოს დამმართებაშიც უკრაინის დღევანდელმა ხელისუფლებამ მთელი რიგი შეცდომები დაუშვა, თუმცა დღეს არის მთავარი უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა და უკრაინის მოსახლეობის უსაფრთხოების დაცვა. Შემდგომ კი ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ჩვენს გარკვეულ სახელმწიფო ხელისუფლებას შეიძლება მე როგორი ისაუბრო იმ გარკვეულ თანხმებებზე, რაც მათ შორის მოხდანო გარკვეული საკითხებთან დაკავშირებით, რაც შეიძლება უშუალოდ შედა მათ შორის ჩვენს პოლიტიკურ საკითხებს და გარკვეულ პოლიტიკურ ფიგურებს. ამაზე უკვე მათ შეიძლება უკვე ცალკე მოილაპარაკონ, მაგრამ მანამდე არის უპირველესი ამ ომის დროული შეჩერება და იმ ზიანისა, რომელიც ადგება როგორც უკრაინას, ასევე უკვე დანარჩენ როგორც რეგიონებს და ასევე თვით მსოფლიოს. დიდი მადლობა.